მოგესალმებით, მედია-კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ მაუწყებლობას, ეთერშია გადაცემა ჩვენი, დრომეკი მისი წამყვანი სალომე სანთელაძე ვარ. ჩვენს ტელემაყურებლებსა და რადიო მსმენელს საშუალება ექნება დაგვიკავშირდეს პირდაპირ ჩვენი სტუდიის ნომერზე 2385 2388, ხოლო Skype მისამართზე ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. უკანაფშავი საქართველოს მოსახლეობისგან ყველაზე დაცლილი მხარეა. 2014 წლის საყოველთაო კვლევის მიხედვით საქართველოს 162 სოფელი არის დაცარიელებული. ამ მხარეში ბევრი სოფელია, სადაც მხოლოდ რამოდენიმე ოჯახი ან მხოლოდ ერთი ოჯახი არის დარჩენილი. მოსახლეობის მიგრაციის მთავარი განმაპირობებელი ფაქტორები მძიმე სოციოლოგიური პრობლემებია. დაცლილი უკანაფშავი და მარტოხელა მოხუცების სირთულეები, რომლებიც ბევრ ოჯახისთვის ქალაქში ჩასახლების მიზეზი გახდა. ხანგრძლივი ზამთარი და მასთან დაკავშირებული პრობლემები ფშავის სოფელში. როგორ უყურებენ მომავალს ფშავში ახალგაზრდები? ცუდი გზა მოუწყობელი ინფრასტრუქტურა, უმუშევრობა, მძიმე კლიმატური პირობები, უმუშევრობა ის სწორედ ის მიზეზებია, რომელსაც უკანაფშავის მოსახლეობა ასახელებს მიგრაციის მთავარ პრობლემად. სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად, ანა სამოშიასთან და შალვა ბერიანიძისთან ერთად. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მომბრძანებისთვის და ვისაუბრებთ ამ არც ისე ადვილ თემასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, უპირველეს ყოვლისა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და მინდა დიდი მადლობა გითხრათ ჩემი გადაცემაში მოწვევისთვის. მე ყოველ ჯერზე ვხდები ძალიან ბედნიერი, როდესაც ჩემი თანატოლებისგან ვისმენ საუბარს თუნდაც იმ პრობლემურ საკითხებზე, რომლებიც თქვენ ჩამოთვალეთ წეგან და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ის საკითხი, რომელიც არათუ მხოლოდ ჩვენ ქვეყანას, არამედ თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს უნდა აწუხებდეს და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა თვითონ ახალგაზრდების აზრი. მაღალმთიანი სოფლები. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის იმ ინფრასტრუქტურის ბრალი, რაც არ არის ამ სოფლებში. რეალურად, ოდესაც ახალგაზრდა ფშავის, თუნდაც ავიღოთ ფშავის რომელიმე უკანაფშავის სოფელი, სადაც თითქმის 9 კლასიანი სკოლას აღარ არის დღეს და განათლება რეალურად შეუძლებელია, რომ ახალგაზრდა მიიღოს. ისეთი ახალგაზრდა, ვისაც აქვს სურვილი იმისა, რომ დაეუფლოს სხვადასხვა სახის პროფესიას მიიღოს მაღალი განათლება, რა თქმა უნდა, ვალდებულია, რომ ადგეს და წამოვიდეს იმ სოფლიდან ქალაქში ან კიდევ შედარებით ისეთ დაბაში, სადაც არის სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლები, სადაც ის დაეუფლება სხვადასხვა პროფესიას. თუმცა ეს პრობლემა ვფიქრობ არის მეორეხარისხოვანი, მაგრამ პირველხარისხოვანი ალბათ ის პრობლემა არის, რაც თვითონ ქალაქის გლობალური სახე ქმნის. ეს არის პრობლემა, სადაც თითქმის ყველა ჩემს თანატოლს უნდა რომ თბილისში, გულისხმობ საქართველოს დედაქალაქში ცხოვრობდეს, ან კიდევ ისეთ დიდ ქალაქებში, სადაც უფრო მეტად იგრძნობა ცხოვრების მაღალი ტემპი. სკოლა რო იყოს ამ მსგავსი დაწესებულებები შენი აზრით ბავშვები იქ მიიღებენ განათლებას და აღარ დაიცლება სოფლები? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თუ შევეცდებით იმას, რომ მაღალ დონეზე მოვაწყოთ თითოეული სოფელი, სადაც ელემენტარული საფუძვლები მაინც ჩაეყრება განათლებას, იქნება სკოლები და თუ ვერ მოხერხდება უმაღლესი სასწავლებლის აშენება, იქნება გარკვეული კოლეჯები, სადაც თუნდაც სოფლის მეურნეობის მნიშვნელოვან დარგებს გაეცნობიან ახალგაზრდები, იმიტომ რომ ჩვენ წეგან თქვენ ახსენეთ 2014 წლის სტატის მონაცემები, რომლის მიხედვითაც სოფლების 57% დაცლილია. ეს გულისხმობს იმ ფაქტს, რომ ახალგაზრდებს, რომლებიც იმ სოფლებში იბადებიან, არ აქვთ იმის სურვილი, რომ გარკვეული საქმიანობა აკეთონ იმ სოფლად, ხო? ამდენად მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეული კოლეჯები ან დაწესებულებები უნდა ავაშენოთ უპირველეს ყოვლისა, სადაც მათ შეიძლებათ მიიღონ გარკვეული ინფორმაცია თუ როგორ შეიძლება სოფლის მეურნეობას საფუძვლები ჩაეყაროს მაღალმთიან სოფლებში და რა ტიპის საქმის წარმოება შეუძლიათ მათ და რა თქმა უნდა სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ეს ყველაფერი იმ კუთხით, რომ მათ შეეძლოთ დახმარება მიიღონ სახელმწიფოსგან გარკვეული საქმის წარმოებაში. დიდი მადლობა შალვა. შემდეგ კითხვას შენთან გადმოვალ. უკანაფშავში და ზოგადად მთიან სოფლებში არ არის სასიცოცხლო არსებობისთვის მნიშვნელოვანი პირობები. ამისთვის რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ, რომ ახალგაზრდები აღარ წამოვიდნენ სოფლებიდან და გაამაგრონ იქაურობა? მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. ძალიან მიხარია თქვენთან ერთად ამ საკითხზე განხილვა, იმიტომ რომ დღევანდელობაში ეს საკითხი ძალიან აქტუალურია. საქართველოში ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, მაღალმთიანი თუ ბარში არსებული სოფლები არის, რომლებიც უკიდურეს მდგომარეობაში არის და გამომწვევი მიზეზი, წინა კითხვას გავიმეორებ თუ შეიძლება, გამომწვევი მიზეზი თუ რატომ მოდიან ახალგაზრდები სოფლებიდან, ეს არის პირველ რიგში უმუშევრობა, არანაირი პერსპექტივა, უპერსპექტიულობა საერთოდ, ახალგაზრდებისთვის არავითარი ხელშეწყობა, უკიდურესი სიღარიბე და გაჭირვება. ეს არის პირველი
რასაც ვერ უმკლავდებიან დღევანდელი ახალგაზრდები და იძულებულები არიან დატოვონ თავიანთი სახლი და ასე ვთქვათ დედაქალაქში გადმოვიდნენ იქ სადაც შეუძლიათ სასურველი განათლება მიიღონ, იქ სადაც ყველაზე მეტი სამუშაო ადგილი არის ბჭყალებში, რა თქმა უნდა და ურბანული ცენტრები არ არის ასე რომ ვთქვათ რეგიონებში. არსებობს კი არა, არის ისეთი ადგილები სამეგრელოში, მაგალითად ზუგდიდში, სადაც შესაძლებელია ადამიანმა, ასე ვთქვათ, სტუდენტმა მიიღოს განათლება უმაღლესი, ქუთაისი, თელავი, მაგრამ მაინც თბილისში ჩამოდიან, იმიტომ რომ თელავში, ზუგდიდში თუ ქუთაისში არ აქვს მნიშვნელობა. იმდენი ახალგაზრდა იქნება, რომ და არის კიდევაც, რომლებსაც არ აქვთ დამაკმაყოფილებელი არც სამუშაო ადგილი, არც სწავლის მხრივ ხარისხი, განათლების ხარისხი და იძულებულები არიან ჩამოვიდნენ აქ. სწორედ ეს არის ფშავიდან გამომდინარე და ნებისმიერი ქართული მაღალმთიანი რეგიონების ის გაჭირვება, რომ ახალგაზრდები იცლებიან სოფლებიდან და ის გაჭირვება, რაც დღევანდელობაში მაღალმთიან რეგიონებში არის, მართლაც რომ უკიდურესია. გასული რამდენიმე თვის წინ ვიყავი ხადაში, ზუსტად ჩემი ჩვენების ხადაში ვიყავი, ასე ვთქვათ, ტურით და გაუგნებული დავრჩი, იმიტომ რომ ბოლო სოფლამდე მივედით, სულ რა თქმა უნდა ფეხით და ისეთი მდგომარეობა არის, რომ ბოლო სოფელში მხოლოდ 2, ასე ვთქვათ, მოხუცი ბებო ცხოვრობდა. რომლებსაც არც ნორმალურად საკვები ჰქონდათ, არც სასმელი და თავიანთ გაჭირვებას ჩვენ გვიზიარებდნენ ის, რომ ეშინიათ გარეთ გასვლის, ან გელმა შეგვჭამოს, ან კიდევ ზვავი გადმოიცის. კი, ძალიან დიდი თოვლი იცის, რა თქმა უნდა. და ხადასხეობა დაცლილია, მხოლოდ რამოდენიმე მოხუცი არის დარჩენილი. კი, ახალგაზრდები არ არიან. ახლა ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ სიუჟეტი უკანაფშავიდან ვაჟა ჯაბანიშვილის ერთი დღის ცხოვრება. ახალგაზრდა იცის. აუსაძლისი პირობები არის. 2016 წელს საარჩევნოდ მობრძანდა ჩვენი ბატონი დეპუტატი ზაქარია ქუცნაშვილი. გვირდებოდა, რომ 2017 წელს დაიწყებოდა გზა, დენი, ტელეფონი. მაგრამ არა ჩანს, რა ვიცი, წავიდა როგორც ეგ დაპირება იყო ერთი სიტყვა, იმის მერე ეს კაცი აქ აღარ მიდახია. კავშირგაბმულობა, დენი, უგზოობა, უტელეფონოობა, რაც ახალგაზრდას უჭირს. დილის 6 საათზე ვდგები ფუტკარსული. შემდეგ მე მოვდივარ სახლში ვაკეთებ რაღაც სასტუმროთ მინდა რომ გავაკეთო. პადონებს ვაწყობ რაღაცეებს. რომ განვითარდეს ჩვენი ხეობა და მოვიზიდოთ ბევრი ტურისტი. დაჩნდეს ფშავი და ხალხით ბევრი როცა იქნება, რა თქმა უნდა, ყურადღებაც მეტი იქნება. არ არის პირობები ისეთი, რომ ვიყო ზამთარში ახლა ახალგაზრდასთვის ძნელია ინტერნეტობა, უდენობა, კავშირგაბმულობა რო არ არის. ხო და არავინ არ მოდის ახლა, რო იყოს გზა, დენი, ტელეფონი, რა თქმა უნდა, ყველა წამოვიდოდა და იცხოვრებდა ჯანსაღი ცხოვრებით. მიყვებოდნენ შრომას, რა იქნებოდნენ აქ. მიმართავ სახელმწიფოს, რომ იყოს დენი, გზა და ტელეფონი. და იცხოვრონ ახალგაზრდებმა აქ. გაძლიერდეს ფშავი ხალხით. ეს იყო ვაჟა ჯაბანიშვილის სოფელი, ვაკის სოფელიდან ესეთი იყო. ვაჟა ცდილობს თავისი ხარჯებით გააკეთოს სასტუმრო, თუმცა მას არ აქვს როგორც აღნიშნა ელექტროენერგია, რომ მან მიიზიდოს ტურისტი, ავიდეს და ელემენტარულად რამე შესთავაზოს და აი რატომ არ აქცევს ხელისუფლება ესეთ ახალგაზრდებს ყურადღებას, რომ არ დაიცალოს სოფელი და იმათ გააგრძელონ თავიანთი ეს ბიზნესი თუნდაც. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის უპირველეს ყოვლისა საზოგადოების ბრალი, იმ კუთხით, რომ საზოგადოება არ ცდილობს ეს გარკვეული პრობლემები ობიექტურად მეიტანოს ხელისუფლებამდე, იმიტომ რაც უფრო მასშტაბური ხასიათი ექნება პრობლემის გამოხმაურებას, უფრო მეტად რეაგირებს მასზე ხელისუფლება, ხო? ზაქარია ქუცნაშვილი იყო მისული, არ არის რეაგირება სახელმწიფოსგან. ჩვენ ვხედავდით საარჩევნო პერიოდში, რომ მსგავსი დაპირებებით და არა მარტო დაპირებებით, ვიზიტებით დადიოდნენ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და ეს ყველაფერი ძალიან გავდა პოლიტიკურ კამპანიას, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ წინასაარჩევნოდ მიმდინარეობდა საქართველოში. მსგავსი ტიპის ღონისძიებები ყოფილა აქამდეც და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ იქნება წინასაარჩევნოდ ყოველთვის. თუმცა, როდესაც
გარკვეულ ტერიტორიაზე მხოლოდ რიგითი ახალგაზრდები აქტიურობენ და მხოლოდ დარწმუნებული ვარ, რომ ამ სოფლად მარტო ეს ბიჭი იყო, რომელიც მსგავსი სურვილით არის გამჭვალული, რომ გარკვეული სასტუმრო აშენოს ტურისტებისთვის. და რა თქმა უნდა, ხელისუფლება იმას არ აქცევს ყურადღებას, იმიტომ რომ ფიქრობს, რომ ერთი ადამიანია, ვისაც ეს უნდა და არ არის ბევრი და არ აქვს დიდი გამოხმაურება ამას. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ საზოგადოება თუ ობიექტურად გამოხატავს საკუთარ დამოკიდებულებას ამ პრობლემების მიმართ, რომ ეს ახალგაზრდები იმსახურებენ ხელისუფლების დახმარებას, არა მარტო ხელისუფლების სახელმწიფოს დახმარებას, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ რეალურად შეგვიძლია ეს პრობლემა მოვუგვაროთ. თუმცა იყო დაპირებები, რომ გაიყვანენ გზებს, იქნებოდა ელექტროენერგია, როდესაც მოდიოდა ეს მთავრობა, იქ ხო იყვნენ ასულები, იყო დაპირებები, ხელისუფლებამ იყო ესეთი ფაქტორი, მაგრამ რატომ არ გააკეთეს? ჩვენ ვიყავით ერთ-ერთ სოფელში, სადაც არავინ ორჯერ გადავიარეთ მანქანით, ელემენტარულად გზა არ არის. სასწრაფო რომ გამოიძახოს ადამიანმა ვერ მივა. ანუ ესეც ძალიან დიდი პრობლემას წარმოადგენს ეს და რატომ ხდება? მე არა ვარ ობიექტური პოლიტიკის საკითხებში, საგრძნობლად რომ გარკვეული ფაქტორები ჩამოვთვალო, თუ რის გამო შეიძლება არ გაკეთებული იყო ეს დაპირებები და არ განხორციელებული იყო, მაგრამ მე შემიძლია ზოგად ჭრილში, როგორც მოქალაქემ განვიხილო ეს პრობლემა იმ ფონზე, რომ ჩვენ არაერთი დაპირება გვინახავს მსგავსი, რომელიც ხელისუფლებამ არ განახორციელა და რა თქმა უნდა, მე მიჩნდება საკმაოდ ჯანსაღი აზრი იმისა, რომ ეს ყველაფერი იყო უბრალოდ წინა საარჩევნო კამპანია და მეტი არაფერი. რომელსაც კიდევ ვნახავთ ჩვენ აგერ ოქტომბრის არჩევნების გვიახლოვდება უკვე. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ პრობლემა არ არის იმდენად აქტუალური ხელისუფლებისთვის, მაინც ვფიქრობ ამას, რომ მათ ამით მოგვარება დაიწყონ. იმისთვის, რომ ეს პრობლემა გახდეს საკმაოდ მწვავე ხელისუფლებისთვის, რომ მათ ყურად იღონ და მოაგვარონ ეს პრობლემა, ამაში რა თქმა უნდა ჩვენი აქტიურობა უნდა გამოიხატოს. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ, რომ უპირველეს ყოვლის ამ ადამიანებს გვერდში დაუდგეთ და რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი ადამიანი და რაც უფრო მაღალია ხმა, უფრო მეტად ისმინება ეს ყველაფერი. მე მაინც ამ აზრზე ვრჩები და არ შეიძლება ყოველთვის რაღაც პირდაპირი დარტყმებით ხელისუფლება და მაღალჩინოსნები გავამტყნოთ მხოლოდ და მხოლოდ. იმიტომ რომ ჩვენც რიგითი მოქალაქეები ვართ და ჩვენც გარკვეული ვალდებულება გვაკისრია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ვერ იქნები, ანუ გეთანხმებით, თუ არ იქნება შრომის მოყვარული. გეთანხმებით, თუმცა თქვენ რომ არ გაკეთებინათ დაუშვათ, თუნდაც ეს სიუჟეტი, რაც ახლა ვნახეთ, ან სხვა მაუწყებელმა რომ არ გააკეთონ მსგავს სიუჟეტები, ხო? საზოგადოება ამას ხო ვერ გაიგებს. ანუ საზოგადოება მაინც მიბული არის მედია-კავშირზე და მედიაზე იმ კუთხით, რომ მიიღოს ინფორმაცია. და როდესაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას, ჩვენ თუ ობიექტურად არ გამოვხატეთ რეაგირება, საკმაოდ გაუჭირდება ჩვენს ქვეყნის მოსახლეობას ამბის შეტყობინება, ხო? მადლობა, შალო, მადლობა. ანი, შემდეგ კითხვას შენთან გადმოვინაცვლებ, აი, სახელმწიფოს რატომ არ აქვს უფრო მეტი ბიუჯეტი გამოყოფილი მაღალმთიან სოფლებისთვის ტურისტულად, ხო, უფრო განვითარებადი ქვეყანაა. რატომ არ დებს ბიუჯეტს? უკანა ფშავი თუნდაც რო ავიღოთ. იქ არის უამრავი სალოცავი ასევე. ძალიან საინტერესო კუთხეა და რატომ არ ხდება სახელმწიფოსგან უფრო მეტი ბიუჯეტის ჩადება? ასე ვთქვათ, ძალიან რთული შეკითხვა არის, იმიტომ რომ ზოგადად მაღალმთიანი რეგიონები ისეთი ადგილი არის, არ არსებობს საქართველოში ადგილი, რომელიც ტურისტულად პოტენციური არ იყოს. მით უმეტეს, ამისათვის უნდა გატარდეს გარკვეულწილად ღონისძიებები, რომლებშიც ასევე ახალგაზრდები აქტიურად იქნებიან ჩართულნი, რომ ტურისტულად, ანუ ტურიზმი აუცილებლად მაღალ დონეზე განვითარდეს და რომელი ღონისძიებებს გულისხმობ? დეტალურად განვიხილოთ. კი, რა თქმა უნდა, რომ ფშავი მაგალითად, ან თუნდაც მაღალმთიანი რეგიონები, სალოცავები, არის ისეთი სალოცავები, რომლებიც არ ფუნქციონირებს, ხო, მაღალმთიან რეგიონებში. ზოგადად უცხოელი, იმიტომ ჩამოდის საქართველოში, ეს არის განსხვავებული ქვეყანა, იმიტომ რომ სალოცავები ზოგადად არის ყველაზე განსხვავებული ყველა რელიგიისგან, ყველა, ასე ვთქვათ, ქვეყნისგან. ეს არის ერთ-ერთი დამახასიათებელი, რაც საქართველოს გააჩნია. ძირძველი, რასაც ჩვენ ლაშარის და კოპალას სალოცავები არის შემორჩენი, უბრალოდ რომელიც ნანგრევებია და კაციშვილს აღარ ახსოვს. აი მაგალითად მაღალმთიან რეგიონებში, ასე ვთქვათ, ლომისა, თიანეთისკენ არის იმდენად, ასე ვთქვათ, ტურისტებისათვის იმდენად მონახულებადი ადგილი არის, რომ ზოგადად ლომისობას ძალიან ბევრი ადამიანი იკრიბება. იქ რომ ზოგადად განვითარდეს, ასე ვთქვათ, ჩატარდეს ისეთი ღონისძიებები, ან ну როგორ თქვა, იმხელა პოტენციალი აქვს საქართველოს ამ ხრივ, რომ მთის პოტენციალი მით უმეტეს ძალიან პერსპექტიული არის ჩვენი ქვეყნისათვის და რა ღონისძიებები უნდა გატარდეს ამისათვის მართლა ძალიან ბევრი რაღაცა არსებობს და სახელმწიფო თუ რატომ არ აქცევს ამას ყურადღებას, ეს ცოტა რთული საკითხი არის, იმიტომ რომ
ამ კითხვაზე პასუხის გაცემა ცოტა თავშევიკავე. მსგავსი ღონისძიებები ასე უკანაფშავრშიც არის ძალიან საინტერესო, რომელიც მხოლოდ იქ არის. ეხლა სექტემბერში აქვთ ესეთი ტრადიციები 156 ლამპის გაშვება, რომელიც აი ძალიან ლამაზი იქნება და საზოგადოებამ ეს ყველაფერი უბრალოდ არ იცის და არ ადის იმ ადგილებში. და ძალიან სამწუხარო ფაქტია. ხო, და იმასაც დავამატებ, რომ სახელმწიფოს მხრიდან უნდა წამოვიდეს უფრო მეტი ინიციატივა და უფრო მეტი ხელშეწყობა ახალგაზრდებისათვის, მით უმეტეს მაღალმთიან რეგიონებში, თუ არ გვინდა რომ საერთოდ მაღალმთიან რეგიონებში ჩაკვდეს, ასე ვთქვათ, ცხოვრება და მხოლოდ ის მოხუცები დარჩნენ, რომლებიც დღე-დღეზე ალბათ არ ძალიან ცუდი მდგომარეობაა მე. ხო, აი რამდენი ხანი იქნებიან ეს მოხუცები ახალგაზრდებისგან დავიწყებენ, რამდენი ხანი უნდა გაძლონ კიდე სოფელში? ხო, აი ეს არის ჩვენ, როდესაც ხადაში ვიყავით და გვეგონა რომ ეს 80-70 წლის ქალი იქნებოდა მოხუცი და ასაკი რომ ვკითხეთ 53 წლის ადამიანი, ანუ ქალბატონი იყო. და ეს იმხელა არის რომ აი იმდენი შრომა უწევთ, იმხელა დატვირთვა ქალის საქმეებს, კაცის საქმეებსაც თვითონ აკეთებენ და იმდენად დაეტყოთ ასაკში ეგ ყველაფერი, რომ უკვე არც თავიანთი ადამიანური, ასე ვთქვათ, მოვლა ან განვითარება უკვე მათთვის არ არის პერსპექტიული. ხადასხმეობაში რო დასჭირს მოხუც, აი სასწრაფოს გამოძახება ელემენტარულად უნდა გამოიძახოს ქვეშიდან, როდესაც ტრანსპორტს უნდა მინიმუმ 1 საათი რო იგავიდეს. თუ ეგეც კი საკითხია. და გზა არის ელემენტარულად იმ დონემდე განადგურებული, რომ ფეხით სიარულიც კი ძალიან ჭირს, ასე ვთქვათ, ოღრო-ჩოღრო გზები არის. ორმოებიდან ურა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ძალიან ცუდი ვითარება არის, კლდეები კიდე ისე რომ შეიძლება ან თოვლის დროს ვავი გადმოწვეს და საერთოდ გადაიკეტოს გზა ისე რომ ერთი სოფლიდან მეორეში ქავრი მცხოვრები ვერ გადავიდეს, ეს მართლა ძალიან სამწუხარო ვითარება არის და რომლის მოგვარებასაც დღესდღეობით ვერავინ ვერ ახერხებს. ძალიან დიდი მადლობა. მე მაინც ვცდილობ რომ საგრძნობლად არ ცდილობენ ამ პრობლემის მოგვარებას, თორე ფუნდამენტალური პრობლემა რაც თასისყიშის ვახსენებთ ვართ ინფრასტრუქტურა მოგვარებადია და მე მაინც ვფიქრობ რომ საქართველოში პრობლემა არ არსებობს, რომელიც შეიძლება რომ ვერ მოგვარდეს. უბრალოდ ჭირდება სწორი რეაგირება. თუნდაც ნებისმიერი ჩვენ თავზე რომ წარმოვიდგინოთ, ჩვენ რომ მაღალმთიან სოფელში ცხოვრობდეთ, სადაც სამი ოჯახი ცხოვრობს მხოლოდ, ხო? მე არანაირი, თუნდაც ავიღოთ ერთი, მე არანაირი სურვილი არ გამიჩნდებოდა მაგალითად რაიმე სახის ბიზნესი ან რაიმე საქმის წარმოება დამეწყო მაღალმთიან სოფელში, სადაც საზოგადოება ვერ მოდის, იმიტომ რომ არ არის გზა, არ არის წყალი, არ არის შუქი. ადამიანმა რა უნდა ქნას, რომელიც იქ ცხოვრობს, იქ ანუ რეალურად ეს პრობლემა, რომელიც ახლა ესეთი მწვავე და ესეთი მძაფრად გამოიხატა ჩვენ საზოგადოებაში, რომ სოფლები დაიცალა, იმიტომ რომ არ არის ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა აჩენს იმ პრობლემას, რომ თუ ეს პრობლემები, გზები, ინტერნეტი, დენი და სხვა საკომუნიკაციო საშუალებები არ მოგვარდა ხელისუფლების მხრიდან, ხო ეს პრობლემა არ მოგვარდება და იქნება ეს ყოველთვის პრობლემული ჩვენი საზოგადოებისთვის. ამიტომ ფუნდამენტალური სურვილი მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მთის შვილს აქვს, რომ საკუთარ კერასში ცხოვრობდეს და საკუთარ მიწაზე ცხოვრობდეს, უბრალოდ როდესაც სახელმწიფო არ გიქმნის შენ ისეთ პირობას, სადაც შენ რეალურად შეგიძლია, რომ არ გჭირდებოდეს 3 დღე ერთი სოფლიდან გვერდ სოფლაზე გადასვლისთვის და იყოს გზა ელემენტარულად, რომ კომუნიკაცია დაამყარო, ხო? შენს სამეზობლოსთან და თანასოფლელებთან. რეალურად უფრო გიმცირებს დროს და რაც უფრო მეტი დრო სჭირდება ადამიანს საქმის გაკეთებაში, უფრო ნაკლები სურვილი აქვს ამ საქმის წარმოების. ამდენად ფუნდამენტალური პრობლემა არის ეს ინფრასტრუქტურის საკითხები, რომლებიც არათუ ხადაში, არათუ მაღალმთიან სოფლებში, არამედ სხვა ძალიან ბევრ დაბალ სოფლებში, დაბებშიც არის ეს პრობლემები და არის მოსაგვარებელი. ცხოვრობენ ხევის ბერები, რომლებიც იქ არიან დაბადებულები, გაზრდელები და იციან ამ უკანაფშავის პრობლემები და სახელმწიფო რატო არ ცდილობს, რომ დაჯდნენ ერთად ილაპარაკონ, გადაწყვიტონ ესა თუ ის პრობლემა, რატო ხდება ეს ყველაფერი და თვითონაც იძახიან რომ ჩვენ არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, იყო მხოლოდ ერთხელ ამოსული ხუცნაშვილი, როდესაც უნდოდა ხმების მიღება და ესა და ეს იყო ერთადერთი დაპირება და არაფერს არ აკეთებს ხელისუფლება. რატომ არ ჯდებიან იმ ხევის ბერებთან, რატომ არ აგვარებენ ამ პრობლემებს? სიმართლე გითხრა არ ვიცი რა გიპასუხო, იმიტომ რომ წეღანაც თქვი პოლიტიკურ საკითხებში არ ვარ გათვითმობერებული ძალიან თქო, თუმცა მე მაინც ვფიქრობ რომ ეს პრობლემა ალბათ მათთვის არის მეორე და მიასახარისხოვანი. და ამის გამო ისინი არ ცდილობენ დროულ რეაგირებას ამ პრობლემის მოსაგვარებლად.
თუმცა ჩვენ დავინახეთ ძალიან სხვა პრობლემა, რომელიც თბილისში გამოიხატა, თუნდაც ჩვენი საზოგადოების მხრიდან და რეალურად ხელისუფლებამ რაღაც გამოიჩინა კი, ხელისუფლებამ ასევე გამოიგო მთის კანონის შექმნა, რომელმაც მართალია ვერ დააბრუნა ახალგაზრდები მთაში და ხო უნდა შეცვალოს ახლა სხვა რაკურსიდან უნდა შეხედოს ანუ რეალურად ახალგაზრდებს მთაში ვერ დააბრუნებ თუ არ მიეცემათ გზა, ხო? ანუ ხელისუფლებამ რომ დააბრუნონ, რომ გააკეთოს ყველაფერი შეძლოს და გააკეთოს გზებით, ეს ინფრასტრუქტურა ყველაფერი მოეწყოს შენაზეთ, დაბრუნდება ახალგაზრდობას. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა რომ მოგვარდეს, შეიძლება ახლანდელი ახალგაზრდობა უკან არ დაბრუნდეს, მაგრამ მომავალი თაობა, რომელიც დარწმუნებული ვარ, უკვე იმ ეპოქაში დაიბადება, სადაც ეს პრობლემები აღარ იქნება, პირდაპირ სრული იქნება, რომ იცხოვროს საკუთარ კერაზე. და დარწმუნებულია, რომ ამ ახალგაზრდების ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელიც უკან დაბრუნდება, იმიტომ რომ ჩვენ წეგანაც მოვისმინეთ ერთ-ერთი მაცხოვრებლის კომენტარია, ეს პრობლემები აწუხებდა, მას სხვა პრობლემები არ უხსენებია, რაც მას ხელს უშლის ცხოვრებაში. ხო? რეალურად ჩვენც რომ იქ ცხოვრობდეთ, ჩვენ შეგვაწუხებდა და ეს პრობლემები რო არ ქონდეს, შეიძლება მეც წავიდე და მეც დავუბრუნდე ჩემს კერას, ხო? ანუ ეს არის მაინც ფუნდამენტალური საკითხი. თუ შენ გარემო არ გიწყობს ხელს არსებობაში, შენ არ გიქნება არანაირი ამბიცია ცხოვრების, ხო? ანი მოდი ხა გადაცემა შევაჯამოთ ესე თუ ისე თუ არ დაბრუნდებით ჩვენ ახალგაზრდები სოფელში, შევინარჩუნებთ ამ ნასოფლარებს? რამდენად იქნება ამ მე ვფიქრობ, რომ ვერ შევინარჩუნებთ და ახლაც არ გვაქვს შენარჩუნებული. იმ ხრივ რომ ერთ სოფელში ერთი და ორი მოხუცი არაფერს ასე ვთქვათ ისმიტოვებული სახლების გაძვალტყავებული და ისე დარჩენილი სახლები, სადაც არავინ არ ცხოვრობს და ძაღლიც კი არ დადის, 2 და 3 მოხუცი მართლა ვერაფერს ვერ გახდება. ჩვენ ახალგაზრდებმა და ნუ რა თქმა უნდა სახელმწიფოს ხელშეწყობით მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ დავიბრუნოთ ჩვენი მთა და ბარი ერთად, რა თქმა უნდა, ის მიტოვებული სახლები, ის მიტოვებული ოდაბადე, რა ვიცი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ. არაფრის, ეს იყო გადაცემა ჩვენით, რომ მე მისი წამყვანი სალომე სანთელაძე ვიყავი და ერთი კვირით გემშვიდობებით ნახვამდის.